ხლების სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობის გამოდებას, აჯარაში მცხოვრები დემილის პრობლემას, საქართველოს მთავრობა მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება, ქალბატონ ეკატერინე ნავალნიის მოხდები აქვს, რომ აჯარის რეგიონში, აჯარაბულის რეგიონში ისე იქნება ისა უბრები, რომ მე აი ამდენი წელი ველოდებოდი და ვიღაცა მაჯობა ფულებით გადაადგილებული პირების განსახლების მიზნით 27 სექტემბრიდან ჩვენ დავიწყებთ განაცხადების მიღებას. საბამის დოკუმენტაციის ნუსხას ადგილზე გადაცნობენ, ასევე ჩვენ ამერთი თვის ვადაში რა განაცხადები შეგვა, ყურადღების მიღმა აქცესიდები რეაგირება, იღების შედეგად დაბულენილი ბენეფიციარების რაოდენობა. დევნილთა სააგენტომ ბათუმში იძულებით გადაადგილებული ოჯახების განსახლების მიზნით განაცხადების მიღება დაიწყო. განაცხადების მიღება შეუძლიათ აჭარის და გურიის რეგიონში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ ოჯახებს. განცხადებების მიღება გაგრძელდება ერთი თვით. განცხადების მიღება შესაძლებელი არის ქვეყნის მასშტაბით იუსტიციის სახლში ან დევნილთა სააგენტოს რეგიონალურ წარმომადგენლობაში. გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნა დღეს დევნილთა მემართებაში და აჭარაში რეგისტრირებულ დევნილთა მემართებაში, ეს გადაწყვეტილება ხელ შეუწყობს ერთხელ და სამუდამოდ აჭარაში რეგისტრირებული ოჯახების პრობლემების მოგვარებას.